31 წლის ფეხმძიმე ქალბატონი გარდაიცვალა ქუთაისში, რომელიც ინტერვენციული მედიცინის ცენტრში მკურნალობას 9-იანვრიდან გადიოდა. ექიმების განცხადებით, ქალბატონის გადარჩენა ვერ მოხერხდა, რადგან 5 კვირის ფეხმძიმე სამედიცინო დაწესებულებას დაგვიანებით მიმართა. ლაბორატორიული შემოწმებისას პაციენტის სისხლი თბილისში გადაიგზავნა. ა ტიპის ვირუსით გარდაცვალების ეს უკვე მეორე შემთხვევაა. ქუთაისში გარდაცვლილი ქალბატონი დაავადების დაწყებისას იყო ორსულად, როგორც თქვენთვის არის ცნობილი, მას ჰქონდა ატიპის ვირუსი, ლაბორატორიულად არ არის დადასტურებული HRT-1 ვირუსი, თუმცა მას მკურნალობა უტარდებოდა შესაბამისად ანტივირუსული პრეპარატებით. ძირითადი პრობლემა აქ რასაკვირველია იყო ის, რომ ავადმყოფმა ძალიან გვიან მიმართა სამედიცინო დაწესებულებას. HRT-1-ის შედეგად გარდაცვალების პირველი შემთხვევა 1 კვირის წინ თბილისში დაფიქსირდა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოუწოდებს რისკ ჯგუფებს, შემავალ პირებს, ფეხმძიმეებს, 2 წლამდე ბავშვებსა და ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტებს გრიპის სიმპტომების აღმოჩენისთანავე სამედიცინო დაწესებულებებს მიმართონ. სპეციალისტების განცხადებით, ამ დროისთვის ქვეყანაში ვირუსის საფრთხე არ არსებობს. თავარი არის რასაკვირველია ის, რომ ავადმყოფმა ადამიანმა თავი შეიკავა საზოგადოებაში ყოფნისაგან, ასევე აუცილებელია, რომ იხმაროს ნიღაბი მაქსიმალურად ახლობლებთანაც კი, ასევე ზოგადი წესები თავდაცვის არის ჰიგიენური წესები, ძალიან ხშირად, რაც შეიძლება ხშირად, ხელის დაბანა, ასევე განიავება და ასე შემდეგ. ეს არის ზოგადი პრევენციული ზომები, მაგრამ ისე იგი ასევე უნდა ვიცოდეთ, მოსახლეობა მინდა იცოდეს გრიპის გართულებული ფორმის ნიშნების შესახებ. ასეთ შემთხვევაში ასეთი ნიშნებია, თქვა, გართულებული სუნთქვა, სუნთქვის უკმარისობა, მაღალი ტემპერატურა შენარჩუნებული 3 დღეზე უფრო დიდი ხნის განმავლობაში, ასევე გარკვეული სხვა ნიშნები შეიძლება იყოს ფსიქიკური მოშლილობა, ტკივილი, გულის არეში და ასე შემდეგ. ეს არის ის ნიშნები, რომლის უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ დაავადება იღებს უფრო მძიმე ფორმას და აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს.